საქართველოს ახალი საერთაშორისო სტატუსი ქვეყანა დღეიდან ნატოს ენერგეტიკული უსაფრთხოების ცენტრის წევრია. საუბარია 2012 წელს შექმნილ გაერთიანებაზე, რომელშიც ალიანსის წევრები ახლა უკვე საქართველოსთან ერთად სამხედრო სფეროში ენერგორესურსების გამოყენების კონკრეტულ მექანიზმებზე იმუშავებენ. ამ მიმართულებით მიმდინარე კვლევებში ქართული მხრიდან ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე არსებული სამეცნიერო ტექნიკური ცენტრი დელტა მიიღებს მონაწილეობას. Ილნიუში მდებარე ნატოს ენერგეტიკული უსაფრთხოების ცენტრში 6 დამფუძნებელი ქვეყნის გვერდით დღეიდან საქართველოს დროშაც ფრიალებს. საქართველო ჩრდილოატლანტიკური ალიანსის პირველი არაწევრი ქვეყანაა, რომელიც ნატოს ენერგეტიკული უსაფრთხოების ცენტრს მიუერთდა. უპრეცედენტო შეთანხმებას ხელი ლიტვის დედაქალაქში ვიცე-პრემიერმა, ეკონომიკის მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა, ლიტვის თავდაცვის მინისტრმა და ცენტრის დირექტორმა მოაწერეს. Litova მხარს უჭერს საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებას. დღევანდელი დღე კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ნატოს საქართველოსთან კიდევ უფრო ახლო თანამშრომლობის საშუალება ეძლევა. ნატოს ენერგეტიკული უსაფრთხოების ცენტრი საქართველოსგან მუდმივ წარმომადგენელს მიიღებს. ამასთან ბევრი ის კომპანია და ინსტიტუცია, რომელიც ამ საქმიანობაში ჩაერთვება, დიდ გამოცდილებას შეიძენს. ეს არის ძალიან კარგი მოვლენა იმისთვის, რომ საქართველოს თანდათანობითი ინტეგრაცია ამ მიმართულებით გაძლიერდეს. Da, ვფიქრობთ, რომ ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის კერძოდ აი ამ სამხედრო სამეცნიერო პოტენციალის გაძლიერებისთვის ამას ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა. ცენტრის მუშაობაში საფრანგეთთან, იტალიასთან, თურქეთთან, ლიტვასთან, ლატვიასთან და ესტონეთთან ერთად უკვე საქართველოს ჩაერთვება. ხელშეკრულების ძალაში შესვლის შემდეგ ცენტრის მიერ განხორციელებულ კვლევებში და პროგრამებში ქართული მხრიდან საქართველოს სახელმწიფო სამეცნიერო ტექნიკური ცენტრი დელტა ჩაერთვება, რომელსაც ვილნიუსში მდებარე ნატოს ენერგეტიკული უსაფრთხოების ცენტრში ერთი მუდმივი წარმომადგენელი ეყოლება. ნატოს არაწევრ ქვეყანასთან ამ ტიპის ხელშეკრულება აქამდე არ გაფორმებულა. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც საბოლოო ჯამში შეიძლება ჩამოყალიბებული იყოს არა მხოლოდ ამ ცენტრის ფარგლებში არსებული პროდუქტი, არამედ ისევე დელტა, ასევე როგორც დელტას ფარგლებში არსებული ეკონომიური პროდუქტი, რომელიც შეიძლება იყოს მიწოდებული სხვადასხვა მომხმარებლებისთვის მათი მოთხოვნილებებიდან გამომდინარე. სპეციალისტები თანხმდებიან, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ენერგეტიკული უსაფრთხოების ცენტრის საქმიანობაში ჩართულობა და ნატოსთან მჭიდრო თანამშრომლობა საქართველოს გეოპოლიტიკურ როლს მნიშვნელოვნად ზრდის. ბოსი სამიტის გადაწყვეტილებებში ხაზი გაესვა ენერგეტიკული უსაფრთხოების საკითხებში ნატოს როლის გაძლიერებას და ამაში პარტნიორი ქვეყნების ჩართულობას. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ საქართველო პირველი გახდა დამფუძნებელ წევრებთან ერთად ნატოს ენერგეტიკული უსაფრთხოების ცენტრის წევრი. ენერგეტიკული უსაფრთხოების ცენტრი 2012 წელს დაარსდა და ის ნატოს სამხედრო ენერგოეფექტურობის და უსაფრთხოების ასპექტებს აანალიზებს. ცენტრის თანამშრომლები ასევე წარმოადგენენ წინადადებებს სამხედრო საქმეებში ალტერნატიული ენერგორესურსების გამოყენების წყაროებთან დაკავშირებით, რათა ბუნებისთვის ნაკლებად საზიანო სამხედრო სიმძლავრეები განვითარდეს. ცენტრის წევრები ასევე აწყობენ წვრთნებს, კურსებს და მონაწილეობენ მათში.